ფრანც კაფკა. მოხსენებითი ბარათი აკადემიას. გერმანულიდან თარგმნა რუსუდან ღვინეფაძემ. დიდად პატივცემულო ბატონო აკადემიკოსებო. ჩემთვის დიდი პატივია თქვენი წინადადება წარვუდგინო აკადემიას მოხსენებითი ბარათი ჩემი მაიმუნური წინაცხოვრების შესახებ. სამწუხაროდ, თქვენს თხოვნას სრულყოფილად ვერ შევასრულებ. უკვე 5 წელი მაშორებს მაიმუნური ყოფისაგან. დრო, რომელიც კალენდარული საზომით ალბათ მოკლეა, მაგრამ გასავლელად ჩემთვის უსასრულოდ გრძელი აღმოჩნდა. გზადაგზა ჩინებული ადამიანები დამიმგზავრებოდნენ ხოლმე, თავიანთი რჩევებითა და ტაშით. საორკესტრო მუსიკის ფონზე წინ მივიწევდი, მაგრამ არსებითად მარტო ვიყავი. რადგან მეტაფორულად რომ ვთქვა, ყოველგვარი თანხლება მხოლოდ ბარიერს მიღმა რჩებოდა. ამ წარმატებას ვერ მივაღწევდი, ჯიუტად რომ ჩავჭიდებოდი ჩემს წარმომავლობას და ყრმობის დროინდელ მოგონებებს. სწორედ სიჯიუტის უარყოფა იყო ის უმთავრესი მცნება, რომელსაც ვიცავდი. მე, თავისუფალი მაიმუნი, შევეგუე ამ უღელს. ამის შედეგად კი მოგონებები თავის მხრივ ჩემთვის სულ უფრო და უფრო შეუღწეველნი ხდებოდნენ. თავიდან ჯერ კიდევ ღია იყო უკან დასაბრუნებელი კარი, თუკი ადამიანები ამას მოინდომებდნენ, რომელსაც ზეც აქმნის დედამიწის თავზე. მერე და მერე კი, რაც უფრო წინ მიმდენი და განვითარების მათრახი, ეს კარი სულ უფრო და უფრო დაბლდებოდა და ვიწროვდებოდა. ადამიანთა სამყაროში თავს უფრო გულდაჯერებულად და უკეთესად ვგრძნობდი. ქარიშხალი ჩემი წარსულიდან რომ მომძახოდა, ჩადგა. დღეს ის მხოლოდ ნიავია, ქუსლებზე რომ მიღიტინებს და შორეული ხვრელი, რომლიდანაც ის უბერავს და რომლიდანაც მე ოდესღაც გამოვძვერი, ისე დაპატარავდა, რომც მეყოს ძალა და ნება იქამდე მისაბრუნებლად, ტყავი უნდა გავიძრო, რათა მასში გავეტიო. შეულამაზებლად თუ ვიტყვი, თუმცა ასეთ შემთხვევაში მირჩევნია ქარაგმებით ვილაპარაკო. დიახ, მიკიბ-მოკიბვის გარეშე რომ ვთქვა, თქვენი მაიმუნური ბუნება, ჩემო ბატონებო, თუკი ასეთი რამ გაგაჩნიათ, უფრო შორს როდია თქვენგან, ვიდრე ჩემი ჩემგან. ქუსლებზე კი ის ყველას უღიტინებს, ვინც კი დედამიწაზე დაიარება. პატარა შიმპანზესაც და დიდ აქილევსსაც. ნაწილობრივ კი, ალბათ შევძლებ თქვენს შეკითხვას ვუპასუხო, თანაც დიდი სიამოვნებით. პირველი რაც ვისწავლე, ხელის ჩამორთმევა იყო. ეს გულმართლობის დამადასტურებელი ჟესტია. და დღეს, როცა ჩემი კარიერის უმაღლეს მწვერვალზე ვდგავარ, იმ პირველ ხელის ჩამორთმევას გულმართალი სიტყვაც დაემატოს. მართალია, აკადემიას ის არსებითად ახალს ვერაფერს ეტყვის და შორს იქნება იმისგან, რასაც ჩემგან მოითხოვენ და რის თქმაც მე, რა გინდ მოვინდომო, არ ძალმიც, მაგრამ მაინც წარმოაჩენს იმ ძირითად მიმართულებას, რომლის მეშვეობითაც ყოფილმა მაიმუნმა ადამიანთა სამყაროში შეაღწია და იქ დამკვიდრდა. თუმცა იმ მცირედსაც არ ვიტყოდი, რასაც ქვემოთ მოგახსენებთ, საკუთარი თავის რომ არ მჯეროდეს და ჩემი მდგომარეობა ცივილიზებული სამყაროს ყველა დიდი ვარიეტე სცენაზე ასე რიგად გამყარებული არ იყოს. წარმოშობით ოქროს ნაპირიდან გახლავართ. იმის თაობაზე თუ როგორ შემიპყრეს, მხოლოდ გადმოცემით ვიცი. ფირმა ჰაგენბეკის მონადირეთა ექსპედიცია, რომლის ხელმძღვანელთან ერთადაც მას აქეთ სხვათა შორის არაერთი ბოთლი წითელი ღვინო დამიძლია, სანაპიროს ბუჩქნარში იყო ჩასაფრებული იმ საღამოს, როცა მაიმუნების გუნდთან ერთად წყლის დასალევად მივრბოდი. ამ დროს სროლა გაისმა. მე ვიყავი ერთადერთი, რომელსაც ტყვია მოხვდა. ორ ადგილას დამჭრეს. ერთი ჭრილობა ლოყაზე მქონდა. მსუბუქი კი იყო, მაგრამ მოტიტვლებული, დიდი წითელი ნაიარევი დამიტოვა, რომლის გამოც ყოვლად შეუსაბამო, მართლაც მაიმუნის მოგონილი სახელი, წითელი პეტერი შემარქვეს. თითქოს მხოლოდ ლოყაზე დარჩენილი ამ მეწამული ლაქით განვსხვავდებოდე, ცოტა ხნის წინათ ჩაძაღლებული, აქა-იქა ცნობილი გაწვრთნილი მაიმუნის, პეტერისაგან. ამას ისე, სხვათა შორის მოგახსენებთ. მეორე ტყვია თეძოს ქვემოთ მომხვდა. ეს ჭრილობა მძიმე იყო. მისი ბრალია, დღემდე ცოტათი რომ ვკვაჭლობ. ამ ცოტა ხნის წინ წავიკითხე სტატიაში, რომელიც ეკუთვნოდა იმ ათასობით თავქარიან მჯღაბნელთაგან ერთ-ერთს, ჩემზე რომ ლაყბობენ ხოლმე, თითქოს საკუთარი მაიმუნური ბუნება ჯერ კიდევ მთლიანად ვერ დამეძლიოს. ამას თურმე ის ამტკიცებს, რომ სტუმრების თანდასწრეფით სიამოვნებით ვიხდი ხოლმე შარვალს, რათა მათ ნატყვი არი ვანახო. რატომ სათითაოდ არ გაუხმება ამის დამწერს ყოველი თითი? დიახაც, ვისთანაც მომინდება, იმასთან ჩავიხდი შარვალს. ვერაფერს დაინახავენ, გარდა კარგად მოვლილი ბეწვისა და იმნაი არევისა, გარკვეული მიზნით ამ შემთხვევაში განსაზღვრულ სიტყვას გამოვიყენებ. ოღონდ იმედია, სწორად გამიგებთ. უტიფარმა ტყვიამ რომ დამიტოვა. ყველაფერი აშკარაა. დასამალი არაფერი მაქვს. როცა საქმე ჭეშმარიტების დადგენას ეხება, არც ერთი საღად მოაზროვნე არსება დახვეწილ მანერებს არად დაგიდევთ. იმ მჯღაბნელს რომ ჩაეხადა შარვალი სტუმრების თანდასწრებით, სულ სხვა სურათს დავინახავდით და მე მისი მხრიდან საღი აზრის გამოვლინებად მიმაჩნია, თუ იგი ამგვარად არ იქცევა. ასე რომ, ჭკუის წავლებით თავს ნუ მომაბეზრებს. იმ სროლის შემდეგ გალიაში გამომეღვიძა, ჰაკენბეკის ხომალდის შუა გემბანზე. აი, ამ მომენტიდან თანდათანობით იწყება ჩემი საკუთარი მოგონებები. ეს არ იყო ოთხივ მხრივ გისოსებიანი გალია. სამი გისოსიანი კედელი ყუთზე მიემაგრებინათ. ამრიგად გალიის მეოთხე კედელს ყუთი ქმნიდა. მთელი ეს ნაგებობა ისეთი დაბალი იყო, რომ წელში ვერ ვიმართებოდი და ისეთი ვიწრო, რომ ვერ ვჯდებოდი. ამიტომ ჩაცუცქულს მუხლები მიკანკალებდა. და რაკი თავიდან, როგორც ჩანს, არავის ნახვა არ მინდოდა და სულ სიბნელეში ყოფნას ვარჩევდი, პირით ყუთისაკენ მიბრუნებული ვიყავი, ზურგით კი გისოსებზე მიჭეჭყილი. ახლად დაჭერილი ველური ცხოველების ასეთ პირობებში მოთავსება საუკეთესო ხერხად მიიჩნევა და მე დღეს საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით ვერ ვუარღვყოფ, რომ ადამიანური თვალსაზრისით ეს მართლაც ასეა. თუმცა მაშინ ამაზე არ ვფიქრობდი. ცხოვრებაში პირველად გამოსავალს ვერ ვხედავდი. ყოველ შემთხვევაში პირდაპირ გამოსავალს. ჩემს წინ აღმართული იყო ყუთის კედელი, ერთმანეთზე მჭიდროდ მიჯრილი ფიცრებით. მართალია, მათ შორის მალე აღმოვაჩინე ჭუჭრუტანა, რომელსაც მოუსაზრებლობის გამო სიხარულის გამომხატველი ყმუილით მივესალმე. მაგრამ ამ პატარა ღრიჭოში კუდსაც კი ვერ გავატევდი. ხოლო მის გასაფართოებლად მთელი ჩემი მაიმუნური ძალა არ მეყოფოდა. როგორც მოგვიანებით მითხრეს, თურმე უჩვეულოდ ცოტას ვხმაურობდი. რის გამოც დაუსკვნიათ, რომ ან მალე ამომხდებოდა სული, ან თუ კრიტიკულ პერიოდს გადავლახავდი, ადვილად გასაწვრთნელი ვიქნებოდი. მე დავძლიე დროის ეს რთული მონაკვეთი. ყრუწკუმუტუნი, რწყილების ძებნა, რაც ტკივილს მაყენებდა ქოქოსის კაკლის უღონოდ ლოღნა. ყუთის კედელზე თავის რახუნი, ენის გამოყოფა, როცა ვინმე მომიახლოვდებოდა. აი, ეს იყო ჩემი პირველი ქმედებები ახალ ცხოვრებაში. თუმცა ყოველივე ამას თან ახლდა ერთი გრძნობა, სრული გამოუვალობის განცდა. რა თქმა უნდა, მაშინდელი მაიმუნური შეგრძნებები დღეს მხოლოდ ადამიანური სიტყვებით შემიძლია გადმოვცე და ამიტომ მათ ზუსტად ვერ გამოვხატავ, მაგრამ თუნდაც ახლა ვეღარ ვწვდებოდე ადრინდელ მაიმუნურ ჭეშმარიტებას, მოვლენათა ჩემეული ასახვის ხასიათში ეჭვგარეშეა, ის მაინც გამოსჭვივის. მე ხომ მანამდე უამრავი გამოსავალის მოძებნა შემეძლო, ახლა კი ვერც ერთს ვეღარ ვხედავდი. ჩიხში აღმოვჩნდი. ერთ ადგილზე მილურსმული რომ ვყოფილიყავი, ამით ჩემი მოძრაობის თავისუფლება უფრო მეტად არ შეიზღუდებოდა. კი, მაგრამ რატომ? ხორციც რომ დაიგლიჯო ფეხის თითებს შორის, მიზეზს მაინც ვერ ჩასწვდები. თუნდ ისეთი ძალით მიაწვე გისოსებს, რომ შუაზე გადაგჭრას, მაინც ვერაფერს მიხვდები. არავითარი გამოსავალი არ ჩანდა, მაგრამ უნდა მეპოვა, თორემ ვერ ვიცოცხლებდი. გამუდმებით ამ კუთის კედელთან უნდა ვიჯდე? ასე ხომ მალე სული ამომხდება. მაგრამ ჰაგენბეკის ჭკუით მაიმუნის ადგილი ფიძრულ კედელთანაა. ხო და მეც გადავწყვიტე, უარი მეთქვა მაიმუნობაზე.. ეს ნათელი, ჭკვიანური აზრი როგორღაც მუცლით ვატარე, რადგან ჩვენ მაიმუნები მუცლით ვაზროვნებთ. ვშიშობ, ვაი თუ სწორად ვერ გაიგონ, რას ნიშნავს ჩემთვის გამოსავალი. ამ სიტყვას მისი ყველაზე ჩვეულებრივი და სრული მნიშვნელობით ვიყენებ. თავისუფლებაზე შეგნებულად არაფერს ვამბობ. ყოველმხრივ თავისუფლების დიად გრძნობას როდი ვგულისხმობ. მაიმუნი როცა ვიყავი, ალბათ ეს შეგრძნება ჩემთვის უცხო არ იყო და გავიცანი ადამიანები, რომლებიც მისკენ მიისწრაფიან. თავად მე კი არც მაშინ და არც ახლა თავისუფლება არ მომითხოვია. სხვათა შორის, გეტყვით, ამ სიტყვით ადამიანები ხშირად თავს იტყუებენ და რადგან თავისუფლება ზიაღმატებულ გრძნობებს მიეკუთვნება, ასევე ამაღლებულად მიიჩნევა შესაბამისი ცრუ განცდაც. ვარიეტე სცენაზე გამოსვლის წინ ხშირად ვაკვირდებოდი რომელიმე წყვილს, ეგრეთ წოდებულ ტრაპეციაზე რომ მუშაობდნენ გუმბათის ქვეშ. ისინი ქანაობდნენ, ჰაერში ლივლივებდნენ, ხტებოდნენ, ერთმანეთის მკლავებისკენ მიფრინავდნენ. პირველს მეორე თმაში ჩავლებული კბილებით ეჭირა. ადამიანებისთვის ესეც თავისუფლებაა, ვფიქრობდი მე, თვითნებური მოძრაობა. ეს ხომ დედაბუნების დაცინვაა. ვერც ერთი ნაგებობა ვერ გაუძლებდა მაიმუნთა მოდგმის ხარხარს, მათთვის რომ ეჩვენებინათ ეს სანახაობა. არა, თავისუფლება არ მინდოდა, მხოლოდ გამოსავლის პოვნა. მარჯვნივ, მარცხნივ, ნებისმიერ მხარეს. სხვა მოთხოვნა არ მქონია. თუნდაც ილუზია ყოფილიყო ეს გამოსავალი. ჩემი სურვილი იმდენად მოკრძალებული იყო, რომ ვერც მოჩვენებითი გამოსავალი იქნებოდა მასზე დიდად აღმატებული. წინ უნდა ვიარო, წინ, ოღონდაც არ ვიდგე ასე უძრავად, ხელებ აწეული, ამ ფიცრულ კედელზე მიჭყლეტილი. დღეს ჩემთვის ნათელია, რომ არა უდიდესი შინაგანი სიმშვიდე ვერასდროს დავაღწევდი თავს ტყვეობას. მართლაც, ყველაფერს ალბათ იმ სიმშვიდის წყალობით მივაღწიე, გემზე რომ დამეუფლა რამდენიმე დღის შემდეგ. ამ განცდას კი, თავის მხრივ, იმ ადამიანებს ვუმადლი, რომლებიც ხომალდზე იყვნენ. სხვადასხვა გარემოების მიუხედავად, ისინი კარგი ადამიანები არიან. დღესაც სიამოვნებით ვიგონებ მათი მძიმე ნაბიჯების ხმას, რომელიც მაშინ ძილღვიძილში ჩამესმოდა. ყველაფერს, რასაც წამოიწყებდნენ, უაღრესად ნელა აკეთებდნენ. თუ რომელიმეს თვალების მოსრესა მოუნდებოდა, ხელს ისე ასწევდა, თითქოს მძიმე გირი ყოფილიყოს. ხუმრობდნენ უხეშად, მაგრამ გულიანად. მათ სიცილს მუდამ საშიში ხველა ახლდა თან, მაგრამ ეს არაფერს ნიშნავდა. ყოველთვის ჰქონდათ პირში რაღაც გადმოსაფურთხებელი და მათთვის სულ ერთი იყო, სად გადაანერწყვებდნენ. გამუდმებით ჩიოდნენ, რომ ჩემი სხეულიდან რწყილები ახდებოდათ. თუმცა ამის გამო სერიოზულად არასოდეს მიბრაზდებოდნენ. კარგად მოეხსენებოდათ, რომ ჩემს ბეწვში რწყილები ბუდობდნენ. მათ კი ხტომა სჩვევიათ. ამას შეეგუვნენ. სამსახურისგან თავისუფალ დროს ნახევარ წრედ შემომისხდებოდნენ ხოლმე გალიის წინ. თითქმის არ ლაპარაკობდნენ, ერთმანეთს მხოლოდ რაღაცას ებუტბუტებოდნენ. ყუთებზე გადაწოლილები ჩიბუხს ეწეოდნენ, როგორც კი ოდნავ შევინძრეოდი, მუხლებზე ხელებს ირტყამდნენ. დროდადრო რომელიმე მათგანი ჯოხს აიღებდა და იმ ადგილას შემიღიტინებდა, სადაც უფრო მსიამოვნებდა. დღეს რომ შემომთავაზონ იმავე ხომალდით მგზავრობა, უეჭველად უარს ვიტყოდი. მაგრამ ასევე ისიც ეჭვგარეშეა, რომ იმ გემბანთან მხოლოდ საშინელი მოგონებები არ მაკავშირებს. სიმშვიდემ ამ ადამიანების წრეში რომ დამეუფლა, ხელი ამაღებინა გაქცევის ყოველგვარ ცდაზე. დღევანდელი გადასახედიდან მეჩვენება, თითქოს წინათ გრძნობა მკარნახობდა, რომ თუ სიცოცხლე მინდოდა, გამოსავალი უნდა მეპოვა, მაგრამ ამას გაქცევით ვერ მივაღწევდი. არ ვიცი, შევძლებდი თუ არა, მაგრამ ვფიქრობ, რომ დიახ, მაიმუნი ყოველთვის მოახერხებს გაქცევას. ახლა ჩემი კბილებით ჩვეულებრივი კაკლის გაწეწყვასაც კი ვერ იდები. მაშინ კი გარკვეული დროის განმავლობაში როგორმე გავღრღნიდი კარის საკეტს. თუმცა ეს არ გამიკეთებია. ან კი რას მოვიგებდი? თავის გამოყოფასაც ვერ მოვასწრებდი, რომ ისევ დამიჭერდნენ და უარეს გალიაში ჩამკეტავდნენ. ან თუ შეუმჩნევლად შევიპარებოდი მოპირდაპირე გალიებში სხვა ცხოველებთან, მაგალითად გიგანტურ გველებთან, მათ მკლავებში ამომხდებოდა სული. ან ზედა გემბანზე აძრომა და იქიდან გადახტომა რომც მომეხერხებინა, ერთხანს გავჩერდებოდი ოკეანის ზედაპირზე. მერე კი ჩავიძირებოდი. ეს ყველაფერი ხომ სასო წარკვეთილის ქმედებები იქნებოდა. მაშინ ჯერ კიდევ არ შემეძლო ადამიანურად განსჯა, მაგრამ ჩემი გარემოცვის ზეგავლენით ისე ვიქცეოდი, ვითომ აზროვნების უნარს ვფლობდი. მე არ ვმსჯელობდი, სამაგიეროდ მშვიდად ვაკვირდებოდი ყველაფერს. ვხედავდი, როგორ დადიოდა ხალხი აქეთ-იქით. ვუყურებდი ერთნაირ სახეებს, ერთნაირ მოძრაობებს. ხშირად მეჩვენებოდა, თითქოს ეს ერთი და იგივე ადამიანი იყო. ეს კაცი თუ კაცები დაუბრკოლებლად მიდი-მოდიოდნენ და აი, ჩემს წინაშე დიადი მიზანი აციმციმდა. არავინ დამპირებია, რომ თუკი მათნაირი გავხდებოდი, გალიის კარს გამიღებდნენ. არავინ იძლევა დაპირებებს, როცა მათი შესრულება აშკარად შეუძლებელი ჩანს. მაგრამ საკმარისია შესრულდეს, რომ დაპირებები მოგვიანებით სწორედ იქ გამოჩნდებიან, სადაც მათ ადრე ამაოდ ვეძებდით. ადამიანებს არაფერი ჰქონდა ისეთი, რაც ძალიან მიმიზიდავდა. ზემოთ ხსენებული თავისუფლების მიმდევარი რომ ვყოფილიყავი, უთუოდ ოკეანეში გადახტომას ვარჩევდი იმ გამოსავალს, ამ ადამიანების პირქუში გამოხედვა რომ პირდებოდა. ყოველ შემთხვევაში, სანამ ამგვარ რამეებზე ფიქრს დავიწყებდი, მანამდე დიდხანს ვადევნებდი ადამიანებს თვალყურს და სწორედ ეს დაგროვილი დაკვირვებები მიბიძგებდნენ გარკვეული მიმართულებით. რა ადვილი იყო მათი მიბაძვა. გადაფურთხება პირველივე დღეებში ვისწავლე. მერე ერთმანეთს სახეში ვანერწყვებდით. ჩემსა და ადამიანებს შორის განსხვავება ის გახლდათ, რომ მე ნაფურთხის ალოკვა შემეძლო, მათ კი არა. ჩიბუხს მალე ისე ვაბოლებდი, როგორც ძველი მწეველი. ხოლო როცა ცერით მასში თამბაქოს ვტენიდი, მთელი გემბანი ხარხარებდა. ოღონდ დიდხანს ვერ გამეგო, რა განსხვავება იყო ცარიელ და დატენილ ჩიბუხს შორის. ყველაზე მეტად არყის ბოთლმა დამტანჯა. მის სუნს ვერ ვიტანდი. ძალის ხმევას არ ვიშურებდი, მაგრამ კვირები გავიდა, სანამ თავს მოვერეოდი. ამ შინაგან ბრძოლას ადამიანები საოცრად გადამეტებული სერიოზულობით აღიქვამდნენ, ვიდრე ჩემს სხვა რომელიმე თვისებას. საკუთარ მოგონებებში ადამიანებს ერთმანეთისაგან ვერ ვარჩევ, მაგრამ იყო ერთი კაცი, რომელიც ხშირად მოდიოდა, მარტო ან მეგობრებთან ერთად, დღისით თუ ღამით, სულ სხვადასხვა დროს. დამიდგებოდა წინ ბოთლით ხელში და გაკვეთილს მიტარებდა. მას ჩემი არ ესმოდა. უნდოდა ამოეხსნა ჩემი ყოფიერების ამოცანა. ბოთლიდან საცობს ნელა ამოაძრობდა და მერე შემომხედავდა, რათა შეემოწმებინა, გავიგე თუ არა. უნდა გამოგიტყდეთ, ყოველთვის გაფაციცებით, სულგანებული ვადევნებდი თვალს მის მოძრაობას. ვერც ერთი მასწავლებელი ადამიანი ვერ იპოვის დედამიწის ზურგზე ასეთ მოსწავლე ადამიანს. მას გახსნილი ბოთლი პირთან მიაქვს. მეც ყანყრატომდე ვაყოლებ მზერას. ის კმაყოფილებით მიქნევს თავს და ბოთლს მოიყუდებს. მე აღტაცებული იმით, რომ გაკვეთილს თანდათან ვითვისებ, სიხარულის გამომეტყველი ჭიჭყინით ვიქექავ სხეულის იმ ნაწილს, რომელიც კი მომხვდება. ის გახარებული ბოთლიდან ერთ ყლუპს მოსვამს. მე მოუთმენლად ვცდილობ, მივბაძო და სასო წარკვეთილებისაგან უნებურად გალიაში ვისაქმებ, რაც მას დიდ კმაყოფილებას ანიჭებს. ახლა ბოთლს პირიდან მოიშორებს, მერე სწრაფი მოძრაობით კვლავ მოიყუდებს და უკან თავგადაწეული, თვალსაჩინოებისათვის, სასმელს იმაზე უფრო სულმოუთქმელად გადაკრავს, ვიდრე საჭიროა. ასეთი დიდი მოთხოვნებით ქანც გამოცლილი, მას ვეღარ ვობა მხარს და გისოსებს უღონოდ ვებღაუჭები. ის კი თეორიული მეცადინეობის დასასრულს მუცელზე ხელს ისვამს და იღრიჭება. მხოლოდ ამის შემდეგ იწყება პრაქტიკული ვარჯიში. თუმცა, განა თეორიამ მეტისმეტად არ გადამღალა? დიახ, ასეა. რა გაეწყობა? ეს ყოფილა ჩემი ბედი. მიუხედავად ამისა, გამოწვდილ ბოთლს მთელი მონდომებით ვტაცებ ხელს და აკანკალებული თითებით ვხსნი. წარმატება ახალ ძალებს მატებს, ბოთლს მაღლა ვწევ. ორიგინალისაგან თითქმის არაფრით განვსხვავდები. პირთან მიმაქვს და თუმცა ბოთლი ცარიელია და მხოლოდ არყის სუნითაა აყროლებული, ზიზღით დავახეთქებ იატაკზე. ჩემი მასწავლებლის და სამწუხაროდ, უფრო მეტად კი ჩემ და სავალალოდ. ვერც ის და ვერც მე მარცხს ვერ ვურიგდებით, მაგრამ ბოთლს რომ მოვისვრი ხოლმე, მოცვლის საგულდაგულოდ მოფხანა და კბილების დაკრეჭა არ მავიწყდება. ასე მიმდინარეობდა უმეტესად ჩვენი გაკვეთილები. მასწავლებლის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ჩემზე არ ბრაზობდა. მართალია, ზოგჯერ ანთებულ ჩიბუხს ბეწვზე მომადებდა ხოლმე და მანამდე ეჭირა, სანამ არ გაღვივდებოდა. თან ისეთ ადგილზე, სადაც ვერ მივწვდებოდი. მაგრამ მალე თვითონვე აქრობდა თავისი უზარმაზარი კეთილი ხელით. იგი არ მიბრაზდებოდა, რადგან ესმოდა, რომ ჩვენ გაერთიანებული ძალებით ვებრძოდით მაიმუნურ ბუნებას და რომ უფრო მძიმე ბრძოლა მე მიწევდა. სამაგიეროდ, როგორი გამარჯვება იყო მისთვისაც და ჩემთვისაც, როცა ერთ საღამოს მაყურებელთა საკმაოდ ფართო წრის წინაშე, ალბათ რაღაცას ზეიმობდნენ, გრამოფონი უკრავდა, გემბანზე დინჯად დააბიჯებდა ოფიცერი. სწორედ იმ დროს, როცა არავინ მithვალთვალებდა, ჩემი გალიის წინ შემთხვევით დატოვებულ არყის ბოთლს ვწვდი, მაყურებელთა მზარდი ინტერესით წახალისებულმა წესების ზუსტად დაცვით გავხსენი. პირზე მოვიყუდე და უყუყმანოდ, დაუღრეჯავად, პირწავარდნილი ლოთივით, თვალებგადმოკარკლულმა ყლურწუნ-ყლურწუნით გამოვცალე. ბოთლი არა სასო წარკვეთილებით, არამედ ოსტატურად მოვისროლე. მაგრამ მუცელზე ხელის დასმა დამავიწყდა. თუმცა სამაგიეროდ, რადგან ეს თავისთავად მოხდა, რადგან დაუძლეველმა სურვილმა ამიტანა, რადგან გრძნობები ამეშალა, მოკლედ, ადამიანური ხმით წამოვიყვირე. Hello! და ამ ამოძახილით ერთბაშად ვისკუპე ადამიანთა საზოგადოებაში, რომლის საპასუხო შეძახილებიც გესმით, ლაპარაკობს, ამბორივით მელამუნებოდა გახვითქულ ტანზე. ვიმეორებ, ადამიანთა მიბაძვა როდი მფხიფლავდა. ასე იმიტომ ვიქცეოდი, რომ გამოსავალს ვეძებდი. სხვა მიზეზი არ მქონია. თუმცა ამ პირველ გამარჯვებას ბევრი სიკეთე არ მოჰყოლია. ხმა მაშინვე დავკარგე და მხოლოდ რამდენიმე თვის შემდეგ აღმიდგა. არყის ბოთლისადმი ზიზღი კიდევ უფრო გამიძლიერდა. მაგრამ ჩემი გზა ყოველ შემთხვევაში ერთხელ და სამუდამოდ გამოიკვეთა. როცა ჰამბურგში პირველ მწვრთნელს გადამცეს, მალე დავინახე ის არჩევანი, რომლის წინაშეც ვიდექი. ზოოპარკი ან ვარიეტე. ყოყმანი არ დამიწყია. მაშინვე გავიფიქრე. ძალღონი არ დაზოგო, რათა ვარიეტეში მოხვდე. ზოოპარკი მხოლოდ ახალი გალიაა. იქ თუ აღმოჩნდები, დაიღუპები. ხო და, ჩემო ბატონებო, სწავლას შევუდექი. სხვა რა გზაა, უნდა ისწავლო, თუ ეს აუცილებელია, თუ გინდა გამოსავალი იპოვო. მეც ამ აზრით შეპყრობილი, ბეჯითად ვმეცადინეობდი. მათრახით ვადექი საკუთარ თავს. უმცირეს წინააღმდეგობასაც კი დაუზოგავად ვებრძოდი. მაიმუნური ბუნება კისრის ტეხით გარბოდა ჩემი არსებიდან, ისე რომ პირველი მასწავლებელი ლამის თვითონ გამაიმუნდა. ჩვენი გაკვეთილები მალე შეწყდა, რადგან სამკურნალო დაწესებულებაში გადაიყვანეს. საბედნიეროდ იქიდან ცოტა ხნის შემდეგ გამოვიდა. ბევრი მასწავლებელი გამოვიცვალე, ზოგჯერ ერთდროულად რამდენიმეც კი მამეცადინებდა. ხოლო როცა საკუთარ შესაძლებლობებში დავრწმუნდი, როცა ჩემს წინსვლას ფართო საზოგადოებრიობა ადევნებდა თვალს, როცა ჩემი ბრწყინვალე მომავალი ეჭვს აღარ იწვევდა, თავად დავიწყე მასწავლებლების მოწვევა. დავსხამდი მათ ხუთ სხვადასხვა ერთმანეთზე წაწყობილ ოთახში. თითოეულისაგან ერთდროულად ვსწავლობდი, თან განუწყვეტლივ დავხტოდი ერთი ოთახიდან მეორეში. რა წარმატებებს ვაღწევდი! ცოდნის სხივები ყოველი მხრიდან იჭრებოდა ჩემს გამოღვიძებულ ტვინში. არ უარვყოფ, ბედნიერი ვიყავი. თუმცა თან უნდა ვაღიარო. არც მაშინ და მით უფრო არც ახლა საკუთარ თავზე გაზვიადებული წარმოდგენა არ მქონია. იმ განუმეორებელი ძალისხმევის წყალობით, როგორიც დღემდე დედამიწის ზურგზე არარა სულიერს არ გამოუჩენია, საშუალო ევროპელის დონეს მივაღწიე. იქნებ თავისთავად ეს დიდი არაფერია, მაგრამ ჩემთვის ბევრს ნიშნავდა, რადგან გალიას თავი დავაღწიე და ვიპოვე ეს განსაკუთრებული გამოსავალი, ადამიანის ბუნების მიბაძვა.. არსებობს შესანიშნავი გერმანული გამოთქმა: ბუჩქებში შეძრომა. მეც სწორედ ასე მოვიქეცი, ბუჩქებში შევძვერი. სხვა გზა არ მქონდა, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თავისუფლებას ვერ მოვიპოვებდი. ახლა, როცა ჩემს განვლილ გზას და აქ-ამომდელ მიზანს გადავავლებ ხოლმე თვალს, არც სინანულს განვიცდი და არც კმაყოფილებას. შავლის ჯიბეებში ხელებ ჩაწყობილი, მაგიდაზე შემოდგმული ღვინის ბოთლით, ნახევრად ვწევარ, ნახევრად ვზივარ სავარძელში და ფანჯარაში ვიყურები. თუ ვინმე მესტუმრება, საკადრისად გავუმასპინძლდები. შემოსასვლელში ჩემი იმპრესარიო ზის. როცა ზარს დავრეკავ, მოვა და მოისმენს თუ რა მაქვს სათქმელი. თითქმის ყოველ საღამოს წარმოდგენაა და ჩემი მიღწევები არა მგონია კიდევ საჭიროებდეს გაუმჯობესებას. გვიან ღამით, როცა ბანკეტიდან, სამეცნიერო საზოგადოების მიღებიდან თუ მეგობრული თავღრილობიდან სახლში დავბრუნდები, პატარა გაწვრთნილი დედალი შიმპანზე მელოდება და მასთან ერთად მაიმუნურად ვერთობი. დღისით მისი ნახვის სურვილი არ მაქვს. ამ შიმპანზეს გამოხედვა ისეთივე უაზროა, როგორიც ყველა გაწვრთნილი, თავგზაობნეული ცხოველისა. ამას მხოლოდ მე ვამჩნევ და არ შემიძლია მისი მზერის ატანა. ყოველ შემთხვევაში იმას მივაღწიე, რის მიღწევაც მსურდა. ნუ რა ვინ იტყვის, თითქოს ჩიტი ბდღვნად არ ღირდა. სხვა მხრივ კი ადამიანთა აზრი არ მაინტერესებს. უბრალოდ ჩემი სურვილია ცოდნის საზღვრების გაფართოება. თქვენც, დიდად პატივცემულო ბატონო აკადემიკოსებო, მხოლოდ ფაქტები მოგახსენეთ.